ბატონო ნიკა, მოგესალმებით. გესმით ჩვენი? მოგესალმებით. ბატონო ნიკა, თქვენ მოისმინეთ პასუხი? მოწნების პასუხი, რა გზავნილი იყო ეს თქვენთვის, რამდენად ადეკვატურია აი იმ ვითარებაში ქართული ოცნება, რაც დღეს ქვეყანაში ხდება? რა თქმა უნდა, ადეკვატურობის აბსოლუტურად შორს არის. და მეტიც გასული არის საღი აზრის ფაგლებს მიღმა და ეს მოსაოდნელიც იყო, ეხა ასე რომ არ ყოფილიყვნენ, ისე კი არ მოიქცნენ, როგორც მოიქცნენ, როდესაც საკონსტიტუციო პროექტი ჩააგდეს. ჩააგდეს შიშის გარ, შიში ხო ძალიან ცუდი რამ არის, შიშმა შეიძლება იმდენად დაგაკარგიოს საღი გონი, როგორც კი წარმოვიდგინა. აი ეს ჭირთ ამ ბატონებს რა, ეხა გამოიყვანეს ადამიანი, ეხა ყველა პოლიტიკურ პარტიას, ბაჭო ეს სპორტის ყველა თითქმის გუნდს თავისი ტრადიცია აქვს, სიმბოლო აქვს, ხო? ბატონიკა, თქვენ სარიტუალო ცეკვა. ბატონიკა, დღეს კახა კალათზე პრინციპში ოპოზიციას გითხრათ, რომ დათმობაზე წასვლას ხელისუფლება არ აპირებს. თქვენ რასაც საუბრობ? დიახ. მაღაზე საუბრო. ხო, და კახა კალათზე საუბრო, მქმედიოდი. აი, ვიღაცებს აქვს რაღაცა საბრძოლო სალამი ან სარიტუალო ცეკვა, ხო? აი ტრადიცია და აქვთ ეს ქცეული, იცით, ხო? ალბათ ეხა სპორტში განსაკუთრებით. აი ქართულ ოცნებას ყავს კალათზე. კალათზეს ეს სიმიზმე გამოიყვანენ, დაუწერენ ტექსტს, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ ადამიანმა ხუთწლიან დადება ერთმანეთს გადააბას, მის და სამწუხაროდ და ჩვენ და სამწუხაროდ, ალბათ ამ ქალაქში მაცხოვრებელი ადამიანებს და სამწუხაროდ განსაკუთრებით და მით უფრო ეხა იმის შემდეგ, რაც ხა გამოჭერილი ყავთ ერთმანეთი კორუფციულ სქემებში, დიახაც ერთ პატიოსანად და სხვა კორუმპირებული ხელისუფლებაში გამოჭერილი კი არა ყავს, ანუ კორუმპირებულებს კორუმპირებულები ყავთ გამოჭერილი და თავად აუდიტის სამსახურს დაუსვოთ, შეიძლება ხო 40 მილიონს ედავება კახი კალათზე და ამ ადამიანს ბიძინა ივანიშვილი რასაც უნდა იმას ათქმევიოს და ალაპარაკოს, მით უფრო ამის გარეშეც არაკა და უტიფრობა წლების წინ, ხა მთელი უკრაინა წუხდა და მთელ უკრაინაში ეროვნული პროტესტი იყო და ეს ადამიანი უკვე ქართველი ფეხბურთელი უკვე პოლიტიკოსი იყო. გასაგებია ბატონიკა, მაგრამ ამოდიოდა და ამბობდა იქო სადღაც ერთ ქუჩაზე შეხუშულები არიან და ხო არ საუბრობთ ან კონკრეტული ბრძოლა უნდა იყოს, ბოლომდე და არც ერთი ნაბიჯი არ უნდა. რას ნიშნავს? არ არის მნიშვნელოვანი, რას იტყვის ბიძინა ივანიშვილი და კახი კალაძე. არ არის მნიშვნელოვანი, არც არ არის და რაც არ უნდა ილაპარაკონ პოლიტიკოსებმა, ვიღაცა ჟურნალისტებმა, რომ ოპოზიცია არაფერს არ აკეთებს, რა შვება? აი, არ უნდა მივაქციოთ ყურადღება. იქნება ბრძოლა. თუკი ვიმეს ბრძოლა უნდა გამოვა გარე და იბრძოლებს და 2030 წლამდე იქნება ბიძინა ივანიშვილი და არასოდეს ამ ქვეყანას არ ყოლია ასეთი ველური მართველი. არასოდეს. ბატონო ნიკა, ბრძოლა არასოდეს არ ყოლია და როგორც არასოდეს არის. ბლოკირებულია მთლიანად პარლამენტი. დავასრულე თუ შეიძლება. როგორც არასოდეს არის ერთობა, როგორც არასოდეს არის მნიშვნელოვანი და ყველა ის ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს, ყველა ეს ჩემთვის მისაღები ადამიანი. დიახაც, ჩემი ოჯახის წევრიც რომ იყოს, პირველივე დღეს, როდესაც ოპოზიციის ერთობას აქვს ადგილი და გამოვიდა ოპოზიციის კრიტიკითაა დაკავებული, მე ვიფრთხები ესეთი ხარდაჭერისთვის. და თუ კი რამის თავია გამოვიდეს ხუჯაში და იყოს და ტლიკის თავი დაანებოს, მიხვდება, მიხვედრი. ამიტომ, იცით რა არის? ეს არის ეროვნული ღირსების საკითხი. ეს არის ეროვნული პროტესტი. ეს არის ის პროტესტი, რომელმაც უნდა წალეკოს ივანიშვილის საბჭოთა ოლიგარქის ოლიგარქიული მართველობა. ასეთი ველური მართველი ამ ქვეყანას არ ყოლია, არ დაძაბუნებული ედუარდ შევარდაძე იყო და არც წინა ხელისუფლება, რომელიც მზად იყო არჩევნებით ან მოიგო, ან წაეგო, ხო? და როცა წააკურე 2012 წელს დათმო. ეს ადამიანი არ არის ამისთვის მზად. და ერთმანეთის ჭუის სწავლებას თავი დავანებოდო და აი ამ ბრძოლის მარაგაში ჩავდგეთ. და ამ ხალხს ვერ გადაუგრიხავს ხელს ბიძინა ივანიშვილი. ეს არის შეუძლებელი ამ უტიფრობას, ამ ხარისხის, ამ მასშტაბის დაცინვას და ფარისევლობას არავინ არაპატიებს ხალხო. გადა მოუწეს გადავლა ცოცხალი ადამიანებისთვის. დიახაც, ამის იქით აღარ არსებობს ღირსება რა, ან გაქვს, ან გეკარგება და ხა ხედავს რომ ათებულია ერი რა ხალხო რა. ეხა კალაძეს თუ დაუჯერებ, კალაძე იწულებს ეს დინამიკას და საზოგადოების არ არისო და ბატონო, კალაძე იწუნებს თქობა და ითვლის თავებს როგორც ჩანს კახი კალაძე და ქართული ოცნება თავებს იწვის და იწუნებს რაოდენობას. ა
არა მარტო სამწუხაროდ არა კალაძე და ისო იწვიდეს მარტო რა არ მინდა გვარი დასახელის დასახელება სამწუხაროდ რა რა გვიჭირს მარტო კალაძე და ისო ხო და ამიტომ კალაძესგან არ არის გასაკვირი ხა უკრაინაში იგივეს ამბობდა თქო და აქაც იგივეს ამბობს და იტყვის იმიტომ რომ ეს არის ადამიანი რომელსაც ხა ჩემთვის რთულია და ხა რა ჩემი საქმეა კალაძის განათლება არ თუ არა მაგრამ აი ინტელექტისგანაც დაცილი განათლებისგანაც დაცილი ზოგჯერ აი ისეთ ყველა ყველაზე მეტ უტიფრობას ვინ კადრულობს? მთლიანად ინტელექტისგან და აღზრდისგან და განათლებისგან დასილი ადამიანებს. შეხედეთ ივანიშვილს და შეხედეთ კალაძეს რა. ვისაც ჭკუა აქვს იმ დეპუტატები ანტოვებს ქართულოცნებას, ან უმრავლესობას, ან დეპუტებას, რა ქვია, პარლამენტს, ან საერთოდ იმალებია, ხო? ამ ადამიანებს რა, იმიტომ რომ უღით რა, უღით რა ეს ყველაფერი. ერთი ისა ცენტრალური ქუჩა ვერ დაუგია. იმაში რა ქვია უკერ რომელი თვე დაიწყო და გამოდის და კიდე ახლა ნიშნის მოგებით იმას რა ქვია შუათიც აჩვენებს საზოგადოებას და ამ შუათიც საზოგადოება ნამდვილად მიუჩენს შესაბამის ადგილს კალაძეს ბატონიკა გუშინ რუსთაველის გამზირზე იდექით ყველა ოპოზიციური პარტია ბატონიკა გუშინ რუსთაველის გამზირზე იდექით ყველა ოპოზიციური პარტია არ ვიცი ისტორიული მომენტი იყო იმიტომ რომ ასეთი რადიკალურად განსხვავებული შეხედულებების და ღირებულებების მატარებელი ადამიანები და პოლიტიკური ლიდერები და კეთ ერთად. იყო უპრეცედენტო ამ ხრივ გუშინდელი აქცია, იყო ძალიან ხალხმრავალი ეს აქციაც და იყო ძალიან კონკრეტული მოთხოვნები. ელოდებოდით გულწრფელად რომ გითხრათ აი ასეთ ცინიკურ პასუხს დღეს მართველი პარტიისგან. სხვა გზა არ აქვს. სხვა გზა არ აქვს. დიახაც ველოდებოდი, ველოდებოდი, ისევე როგორც ველოდებოდი რომ ამ პროექტს ჩააგდებდნენ და ხარს არ დაუჭერდნენ, ველოდებოდი, ნამდვილად ეს სხვა გზა არა, რა უნდა ქნა, წინავში ყოველში უნდა გამოიმართოს ბრიფინგი ქართულ ოცნებაში, პირდაპირ ეცეში თქვენ უნდა განცდონ, რომ ჩვენ წავედით სახლებში. აი სხვა გამოსავალი ეს არის. და ამის გუშინ აქციაზე ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები, რომ კაპიტულაციას ჩავებარებთო ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილისო. როგორ ჩანს აქამდე ძალიან შორია, როგორ მიდიხართ აი ამ საბოლოო გამარჯვებამდე, რასაც ქვია ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების ასე სხვა გზა. აი პიკეტირება მაგალითად პარლამენტის საკმარისი ბრძოლით ქუჩაში ბრძოლით დიახაც ქუჩაში ყველა არა მარტო პარლამენტის არა მარტო პარლამენტის არა მხოლოდ პარლამენტის ყველა მეთოდის ყველა მეთოდის გამოყენებით იქნება დასაშვები მეთოდის გამოყენებით იქნება ბრძოლა ივანიშვილის წინა რესურსი რამდენად იყოფა როგორც ჩანს გათვლა არის ქართულ ოცნებაში იმაზე რომ ოპოზიცია დაიღლება რაღაცა პერიოდის მერე რეს ხო და ამაზე დიდი რესურსი, როდესაც ხარ მართალი ხა და გაქვს ანთებული გული, არა არა, რა უნდა იყოს? ეხა სადა რა ბიზნეს რომ მილიარდი აქვს და ჩვენ არა გვაქვს ეს რამის ხელს უშლის ახლა აი ამ წუთას? არავით აშენ ანთებული გულია დიახაც, მამაცი ხალხი დგას და სწორად იციან და წარმოუდგენიათ რა არის მათი მიზანი და ამოცანა და ბიზნეიოშო ზეთადეთი ამოცანა ოღონდ გადარჩეს, იმიტომ რომ ისეთი საარაკოტყვილი თქვა თვითონაც იცის და არაფად მიაჭნია არც ამერიკის საელჩოსა და ევროკავშირის წარმომადგენლობის სადაა სადაც პირდაპირ მოწოდებაა და პირდაპირ წუხილია გამოთქმული ხო ეხლა თქვენ ეთერშიც იყო რომ ფართო საზოგადოებას შეეხო ეს პრობლემა და არა როგორც კალაძეს ალაპარაკები დაწერილი ტექსტი თუ რაღაცა რეაგირებაც ნახეთ ქართული ოცნებიდან ხო მიუხედავთ ამ წვავე კრიტიკისა საერთაშორისო და უცხოელი პარტნიორების მხრიდან მე როგორც ვიცი დღესაც აპირებს ოპოზიცია შეხვდნენ დიპლომატებს რეაგირება რა არის შედეგი არის მის ხელისუფლებას უცხოელი პარტნიორების რა უნდა ქნას ახლა ბედუკაძე მურუსიძე არ ვიცი მე ფარცხალაძე ამათა ამათა პოლიტიკურმა ვითომ ლიდერებმა ახლა რა უნდა თქვა სხვაან ახლა ხალხი არის ჩაფლული კორუფციაში და კრიმინალურ საქმეებში და ახლა მათთვის ხელისუფლების დაკარგვა არის ტრაგედია ტრაგედია და ამიტომაც ჯიუტდებიან შეცდომაში თუ თავისთავად ახლა როგორც ასეთი შეცდომა შეიძლება არ იყოს ტრაგედია მაგრამ ნამდვილი ტრაგედია მათთვის ოდესაც შეცდომაში ჯიუტდები ხო მაგრამ სხვა გზა არა აქვს და ბოლომდე უნდა ვიდგეთ ხუჩაში და ვიდგებით და არ გაუა ეხა ეხა ესენი არიან ცნობილნი ხა ხო უტიფრობით ხო ეხა გამოიყვანეს გუშინ ვიღაცა ვაჟა სირაძე ხო ეხა პოლიციის უფროსი ბრიფინგი სპეციალ მოწყობი და 5500 ადამიანი იყო აი აქ ჩანს მათი სიზუსტე იქ ჩანს მათი სიზუსტე სადაც ბიძინა ივანიშვილმა ხმა არ მიაცემინა კონსტიტუციას სიძლიერე კი არ გამოსწორდა ბიძინა ივანიშვილი დიდი მადლობა სანამ დაგემშვიდობებით ერთი მოკლე შეკითხვა მაქვს სამსაათზე არის პარლამენტში ბიუროს ხდომა ჩანიშნული ბიუჯეტის კანონპროექტის განხილვა რომელიც თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია შედგება თუ არა ეს განხილვა ეს ბიუროს ხდომა სამ საათზე კი თუ არა
არვეჩი როგორ უნდა შედგეს, ვერაფერს ვეღარ შედგება რა. ვერაფერი ვერ იქნება ისე როგორც ბიზნესი უნდა შეს უნდა და ისე იქნება როგორც უნდა ქართულ საზოგადოებას. და გუში რაკე ვოსკი მათი უმრავლესობის ლიდერი გამოდიოდა ტელეკომპანია იმეჯი და რა თქვა იცით რომ პირდაპირ თქვა ჩვენ გზად გადავიფიქეთო აღიარა. ეს ადამიანი ხო ვითომ ხარდაჭერი იყო რომ გასულიყო ამ პროექტი, იმიტომ რომ მე მივხვდით რომ ეს პროპორციული სისტემა უფრო მეტ პრობლემას მოიტანდაო და მანამდე ნაციონალურ მოძრაობას აღწერდა ხო კალაძე. ნაციონალურ მოძრაობას წელი წლების განმავლობაში აბრალებდა რომ რევოლუცია უნდა და მე ეხა გვაბრალებენ რომ არჩევნებში ნახან გვიგებსო პროპორციული სისტემითო. ამიტომ ეს პროპორციული სისტემა არ იქნებაო და იქნება ჩემო კარგებო ისე როგორც გასაგები გასაგები დიდი მადლობა ნიკამელია ჟურნალისტებმა აკვია ცინიზმი ვიღაცა პოლიტიკოსები ერთობოდა პირდაპირ ჩვენ მაინც და დიახაც ა დავეცემით ბძოლის ვაზი არ გავიმარჯვებთ და დანარჩენი მათ სინდიზე იყოს რა პირველ დღეს აი ამ მართაც უპრეცედენტო ერთობის დემონსტრირების დროს ოდესაც ვინმე ყოფნის უტიფრობა და ნიშნის მოგებით რაღაცა დგას და აქ იმას შეება მატრაკვეცოს ხო ის არის არანაკლები უსინდისო ვიდრე ბიზინა ივანიშვილია დიდი მადლობა გასაგებია ნიკა მელია გვერთობოდა პირდაპირ ეთერში.